ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს, ძველი თბილისის სამმართველოს თანამშრომლების მიერ გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების და ჩატარებული გამოძიების შედეგად გამოვლენილი და დაკავებული იქნა ხუთი პირი. აღნიშნული პირები ქალაქ თბილისში, გოგოლის ქუჩასა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე სისტემატურად უწევდნენ ორგანიზებას პროსტიტუციისათვის ფართების გადაცემას. გამოძიებას საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლით აწარმოებს ძველი თბილისის სამმართველო. დანაშაული ითვალისწინებს 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთას.